რეცხვის სფეროში Maxshine ისევ შეუდარებელი აღმოჩნდა. შეხედეთ, ამას აქვს ასეთი გადამყვანი. ეს არის Maxshine-ის ძალიან საინტერესო გადამყვანი. აი აქ რომ დავაჭერ, იქნება ქაფი, გამოვა ქაფი. აქ რომ დავაჭერ, გამოვა წყალი. აგრეთვე აქვს ესეთი ძალიან საინტერესო თავები. ეს ეხლა წყალს შლის 40 გრადუსზე. აგრეთვე გვაქვს 25 გრადუსიანი და 15 გრადუსიანი. ახლა მოდით ჩავრთოთ და ვნახოთ წყალს როგორ ასხავს. აი ესე ფართოდ შლის. მაგალითად. და ახლა მე განახებთ წყლიდან როგორ გადავრთავ ქაფზე. ჩართე. აბა ისევ წყალი. და ასე მარტივად შემიძლია ჩავრთავ ხან წყალი, ხან ქაფი და გავრიცხავ ავტომობილი. ეს არის 15 გრადუსიანი თავი. აბა ჩართე, ჯერ. აი რა ვიწროდ შლის და რამხელა წნევა ექნება მაგას. აბა ჩართე. ძალიან ვიწროდ შლის, წნევა ძალიან ძლიერი და აი ესეთ ადგილებში, სადაც დიდი სუჭკია, ან წვიმ წილიკებში, მაგასარეცხავ მანქანას.